აი ეს ნამუშევარი მაქვს შეძენილი აუქციონზე, რომელიც მე ძალიან მომეწონა თავისი ტექნიკით და თავისი ეფექტით. აქ ხედავ მე შუშის ეფექტს, რაც მე ძალიან მომწონს. მე აქ საქართველოში არ მინახია მსგავსი ტექნიკა და აქედან დაიწყო ჩემი სიყვარული რამის აბილმაჟინოვთან. ეკაუფლისაშვილის კოლექციაში ყირგიზი მხატვრის 40-მდე ნამუშევარია. რამის აბილმაჟინოვის პეიზაჟები და ნატურმორტები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში დიდი პოპულარობით სარგებლობს. თეატრისა და კინოს მხატვარი ამჟამად თავისი პროფესიით, ყირგიზეთის ოპერისა და ბალეტის თეატრში, განსაკუთრებით რთულ ისტორიულ კოსტუმებზე მუშაობს. მისი ნამუშევრები საქართველოში პირველად იფინება. გამოფენა, რომელზეც აზიელი და ქართველი მხატვრების ნამუშევრებია წარმოდგენილი, დამთვალიერებელს პირადი კოლექციიდან ეკაუფლისაშვილმა გაუზიარა. სამწუხაროდ ხატვა არ ვიცი და დავიწყე კოლექციონერება. ჩემ პირად კოლექციაში არიან ქართველი მხატვრები, ეს არის ირმა კუხიანიძე, ნინო ფერაძე, ლევან მოსიაშვილი, ალვა ფაჩოშვილი, ნიკო ხერკელაძე არის ჩემს კოლექციაში. ამათ შორის მყავს მხატვარი აზიელი, რომელიც ნაკლებად არის ცნობილი საქართველოში. მე ჩამოვიტანე მაგისი ნამუშევრები, 3 წლის წინ დაახლოებით გავიცანი ერთ-ერთ აუქციონზე. შევიძინე ჩემთვის ნამუშევარი და ძალიან მომეწონა და გადავწყვიტე, რომ უნდა ჩამომეტანა მაგისი ნახატები საქართველოში. კოლექციონერობა 4 წლის წინ დაიწყო. მის კოლექციაშია მხატვარ იმპრესიონისტის შალვა ფაჩოშვილის რამდენიმე ნამუშევარიც, რომლებიც ამ ექსპოზიციის ნაწილი გახდა. ეს ჩემი ნამუშევრები ყველა ახლახან შესრულებული ნამუშევრებია. ქოთ სამი ნამუშევარი, რომელიც 2 დღის წინ დავასრულე. ეს არის ბოლო განწყობები, რაც არის ჩემში შემონახული და ყველაზე მთავარი მინდა რა, ყოველთვის ყველა მხატვარს ჭირდება ესეთი ადამიანი, ვინც გაუკეთებს ამ ყველაფერს ორგანიზებას. ამ ქალბატონების რიცხვში შედის ეკაუფლისაშვილი, რომელიც, ვთქვათ, იყვნენ ესეთი მეცენატები, რომლებიც მხატვრებს უხსნიდნენ გზას. განსხვავებული სტილის, ტექნიკის და შესრულების მანერის მქონე 6 მხატვარი ერთ სივრცეში, შალვა ძნელაძის სახელობის მუზეუმში გამოიფინა. აბსოლუტურად განსხვავებულები არიან ერთმანეთისგან, მაგრამ ძალიან დიდი შრომა ჩავდეთ, რომ ეს სხვადასხვა ჟანრში მომუშავე მხატვრები ერთად ასე გამოფენილიყო. მინდა ვთქვა, რომ ეს მხატვრები, რომლებიც დღეს ჩვენ გამოვფინეთ, შემოქმედებითი გზა აქვთ საოცრად დიდი და რთული. განსაკუთრებით მინდა აღნიშნო ნიკო ხერკელაძე და ლევან მოსიაშვილი, რომლებიც უკვე არ არიან ახალგაზრდები, ნუ ვფიქრობ, რომ მათ აქვთ შემოქმედებითი გზა ძალიან დიდი გავლილი და პატივისცემის და სიყვარულის მეც არაფერს არ იმსახურებენ ეს ხალხი, საოცარი მხატვრები არიან ნამდვილად. და რა თქმა უნდა, დანარჩენი მხატვრები, რომლებიც აქ არიან, ყველანი გადიან თავის რთულ და შემოქმედებით გზას. ექსპოზიცია, რომელმაც აზიელი და ქართველი ხელოვანების ნამუშევრები გაერთიანა, საგამოფენო სივრცეში 10 მარტის ჩათვლით დარჩება.